მოთხრობითი პერფორმანსების გამარჯვებული თომა კაკაბაძის გუნდი გახდა. თომა და 4G პირველი ადგილის დასაკავებლად რამდენიმე თვის განმავლობაში სამ გუნდს ეპაექრებოდა. გადაწყვეტილება ჟიურის წევრების ხმების მიხედვით იქნა მიღებული. გამარჯვებულის გამოვლენასთან ერთად დღესვე საუკეთესო ისტორიების ავტორები, იგივე მთხრობელები დააჯილდოვეს. მოთხრობითი პერფორმანსების პროექტს არასამთავრობო ორგანიზაცია ბორჯღალი უკვე 2 წელია ახორციელებს. მიმდინარე წლიდან კი პროექტი გაფართოვდა და აჭარის საზღვრებს გაცდა. ამიერიდან მოთხრობით პერფორმანსებში ერთმანეთს საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტის ახალგაზრდები შეეჯიბრებიან. პროექტის ფარგლებში თითოეულ მონაწილე გუნდს ყოველკვირეულად დასამუშავებლად თემა ეძლევა, რომელსაც მომზადების შემდეგ მთხრობელი ჟიურის წარუდგენს. აღნიშნულ ფორმატში წელს მონაწილეებმა სამოქალაქო აქტივიზმის, პატრიოტიზმის, თანამედროვე გაგების, პროტესტის, ხელოვნებისა და დემოკრატიის საკუთარი ხედვა წარმოადგინეს. ინოვაციური ფორმატია, როგორც ყველამ უკვე გაიგო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდობა ჩართული იყო. მე ახლა ცოტა ძველგაზრდა ვარ, მაგრამ მაინც ჩემთვისაც მნიშვნელოვანი იყო სამოქალაქო საზოგადოებების განვითარებისთვის უმნიშვნელოვანია დემოკრატიული ღირებულებების, დემოკრატიული არსიცნების გაცნობა ზოგადად და მის მოყოლა პერფორმანსების სახით საზოგადოების ბამდე მიტანა ამ ყველაფრის ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისთვის. საკმაოდ მაღალი ჩართულობა ახალგაზრდებისა ჩვენთვის არის მეგარი მოტივაცია იმის, რომ ამ ყოფის საქმიანობა გავაგრძელოთ. ფრობით პერფორმანსების ფესტივალის ახალი ეტაპი ჩვენ ახალგაზრდებს პირდებით უკვე შემოდგომიდან 27 ივნისიდან ვიწყებთ ფრობით პერფორმანსების ტურს საქართველოს რეგიონებში. საქართველოს 12 ქალაქში ჩატარდება ფრობით პერფორმანსების ციკლი და ახალგაზრდები დემოკრატიის მფლობელთა დასის წევრები წარმოადგენენ საინტერესო ისტორიებს, რომლებიც ეხება სწორედ დემოკრატიას, ადამიანის უფლებებს და სამოქალაქო საზოგადოების განვითარებას.